ეს განათება რო ვიღე და ხო გახსოვთ? აი ეს პატარა-პატარები რო არის. აუ ცოტა ტელევიზორს ჩაუწი არ დამიგიჟდოს. ის განათება რო ვიღე და ხო გახსოვთ? ორი კი არა, 6 საათი რო ვაცხობდი. და დღეს ბავშვების ოთახში რო დავკიდე ფარდა-განათება, მაგასაც გაჩვენებ. აღმოვაჩინე, რომ ერთი უზარმაზარი დიდი ყვითელი განათება კიდე მქონია. და აი ესე წამოვიღე. აი ესე ავატარე სურათებზე. და არ ვიცი, აი ესე გაბრტყელებული მაქვს სახლი. აგერ კიდე ესენიც ხო ანეთებს. აღაჩერდეთ. ეს ხო ანეთებს კიდე. ესეც. ოღონდ ამას ცოტა ისეთი მკრთალი ნათება აქვს, რომ ანუ უფრო კარგად ჩანს და აი ეს ახლა გავაკეთე ესეც. უი, არ ვიცი მეგობრებო, გუშინ ამას ახალი ელემენტები ჩავუდე. მაგრამ ეხლა აღარ ირთვება, ვერ გეტყვით რისი ბრალია. მერე შევამოწმებ კარგად და ალბათ გავასწორებ. მაგრამ აი ეს ნათება ისე ლამაზად მოყვება, რომ სიამაყე გითხრათ ჯერ არ ვიცი, ხო ამ ნათურას ესე დავტოვებ თუ არა. რაღაცა ლამაზი კი არის, მაგრამ თითქოს ზედმეტი ხო არ არის თქო, მაგასაც ვფიქრობ. ეხლა უნდა გაჩვენოთ ბავშვების ოთახში. მერე ეს უნდა გაჩვენოთ. ბავშვების ოთახში ნახეთ. ესეთი ლამაზი ფარდა განათება რომ მაქვს, ეს პირველივე წელს მქონდა, ანუ უკვე ძველია, მაგრამ ძველი რა, ანუ დიდი ხანია მაქვს აქ. აი ესე ლამაზად. და აი ჩემ ოთახში გავაკეთე. ეს თეთრეული ჯერ არ გამირეცხია მეგობრებო, დღეს კიდე ერთ თეთრეულს ველოდები და მერე მაგასაც გაჩვენებთ. და აი ესეთი გავაკეთე ჩემ ოთახში. აი ნახეთ. მოკლედ ძალიან ბევრი განათებები მაქვს, სავსე მაქვს განათებებით სახლი. ჩანს ეს ჩვენი ბრტყვიალა ნაჯვისღე, იქით ის, იქით ის. ეხლა ვნახოთ აქ რა მაქვს. ნახეთ რა ლამაზი სურათია. ეს მაჩუქეს სამსახურში. ესეთი აბსტრაქტული ნახატია, ლამაზი ჩარჩოთი. და ვფიქრობ, აი აქ თუ დავკიდებ. ჯერ ვერ მოვიფიქრე სად დავკიდებ, მაგრამ ან კედელს ვუმიზნებ და არ ვიცი, მერე როგორ მოუხდება. რო დავკიდებ ვნახავ და მერე თქვენც განახებთ. აი ესეთი ხის ჩარჩოთი არის. უკან ავტორის წარწერით არის, ტილოზეთიო. და აი ესე გამოიყურება. ის ჩემი ნაჯვისღეს შეუცვლელია. აი ხო მე მაგალითად ეს ყვითელი ნათება რო თავიდანვე მეპოვნა, ამ განათებას აღარ ვიყიდიდი, იმიტომ რომ აი მას შემავახვევდი და მაინც ლამაზი ეფექტი ექნებოდა, მაგრამ თუმცა არ ვნევნებ, იმიტომ რომ მეპოვნა, ამას ვეღარ ვიყიდიდი. აღარ ვიყიდიდი, მოკლედ და აი ამ სურათს ცოტა ხანი აქ დავდებ ერთ წამით მეგობრებო. სანამ დავკიდებ და ვიპოვე რითი დავკიდე, ნახეთ. აი ესე. მაგრამ მერე ავიღებ, ეხლა დროებით დავდე და მერე ჭიკარც ვნახავ, ან არ ვიცი რითი უნდა დავკიდო და მერე დავკიდებ. ეს მინდა ნამცხვარიც გამოვაცდო, ის ჩემი საფილმო სახლის დავაგებას ეხლა მოვრჩი, დილიდან რო დავიწყე, მაგრამ ეს სარეცხე დამრჩა, მოკლედ ეხლა თეთრეული რეცხება და ასე შემდეგ. კურიერი იყო მოსული, თეთრეული მომიტანა ურეკია და მე ვერ გავიგე სამწუხაროდ და უკან წასულა და ისე ნერვები მომეშალა და ვინერვიულე, მაგრამ გვიან მოგიტანთო, ხო ძალიან საცობიაო, ვერ ვმოძრაობო და გვიან აუცილებლად მოგიტანთ. ესეთი საახალწლო ჭიქა მაქვს ახალი. ტასო რომ ეხლა წყალი დალია და ბარემ გაჩვენებთ, ნახეთ როგორი თემატურია. ესეთი ლამაზი არის, მარხილში ზის სანტა კლაუსი და მოაქვს საჩუქრები, რა თქმა უნდა, ზანზალაკები. Merry Christmas and Happy New Year. აი ეს. ამასობაში მეგობრებო, საქმეებს რომ მოვრჩი. ნუ სარეცხი ირეცხება, სარეცხი ვერ მოვრჩი ხალხო. და მე ეჭვობა დღეს მოვრჩე, იმიტომ რომ მე ყველა სარეცხს ორ-ორჯერ და სამ-სამჯერ ვრეცხავ და ძალიან დიდი დრო მეაქვს. პური მოვიტანე ესეთი ორი. ზეთი მოვიტანე პატარა რაღაცა გაურკვეველი სახელის, არ ვიცი ესეთი დღეს ჩემ მეუღლე გეგმიურ საყიდლებზე მიდის კარფურში თუ რავი სადაც მიდის ხოლმე და ამიტომ დიდი სხვა მეტი ზეთი აღარ ვიყიდე რა, პატარა ვიყიდე და ეხლა მეყოფა. ვანილი ვიყიდე, იმიტომ რომ ჩვენი საფირმო ნამცხვარი გვინდა რომ გამოვაცხროთ. აუ, კაკაოც ვიყიდე, რა იქ დამრჩა? აუ, კაკაო იქ დამრჩა. მან ხო არ დევს კაკაო დე? კაკაო, შენ და. ნული გამიწყდა, ეხლა მეთქი ამისთვის რა მიბრუნდება. პატარა კაკაო ვიყიდე, იმიტომ რომ დიდი კაკაო ცოტა კაკაო მაქვს, ანუ იმ ყუთიდან მორჩენილი მაქვს და აი ამ კაკაოს დავუმატებ. ეს ვანილი ძალიან მიყვარს, აი არომატული ვანილი, რაღაცა განსაკუთრებული კარგი. კარტოფილი უნდა შევწვო, აი ეს ვიყიდე. ჭკვიანია. ამ კარტოფილს შევწვავ. ნახეთ პური რო დავდე როგორ დაიყარა ყველაფერი. აქეთ აი ეს მინდოდა მეჩენებინა, იქ უკვე დაღამდა და აი როგორი სილამაზეა. აი ეს ნახეთ, რო გითხარით ესე როგორ გამოვიდა სურათი იქ დევს ჯერ კიდე, იმიტომ რომ დღეს მეჭვება მოვიცალო, ან მერე ყველა საქმის შემდეგ თუ ძალიან დაღლილი არ ვიყავი, მერე იმას ვიზამ. ტელევიზორი რატო გამორთეთ, დედიკო? ხო, ეს ჩემი ნაძვის ხე. ტასო ცხვირს იხეცვა და იმითი. და ესე გამოიყურება ყველაფერი. სამი წუთი ახლა. და ეს ვიყიდე, ამის გარეშე მე მართლა არ შემიძლია. ხელს მიკიდებ. რა არის? ფრთუნული მათეთრებელი, აი ამ მათეთრებელს არც ერთი მათეთრებელი არ შეედრება. და მე 10 დღეში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ, აი ამაში გამოვხარშავ ხოლმე რაღაცეებს და მერე თავიდან ვრისხებ ხოლმე, იმიტომ რომ ამის გარეშე საერთაშორისო მანქანა და ჩვეულებრივი ფხვნილი ვერ ერევა. ამ ენათიც მომივიდა თეთრეულის, მაგას სხვა ვიდეოში გაჩვენებთ და ერთად ვნახოთ, მეც არ მინახია ჯერ. ესეც საფირმო ნამცხვარი დღეს ძალიან ფუფუნო გამოვიდა და ძალიან დიდი ბისკვიტები აქვს. და ცხელ-ცხელი ავაწყე და ცოტა ცურაობს, მაგრამ გემო, როგორც ყოველთვის, არის იდეალური. და ასე. ნაჩენი, არა, ნუ აქ არა ვერ ვხედავ და აქ და. ტასუნამ იმეცადინა, ხო დე? იბანავა. და ეხლა გემრიელობა, ესე მგონია რომ უნდა დაგივარდეს, გემრიელობა უნდა მიირთვას. დედიკომ რო გამაუცხო. აი გისვია ლოყაზე, არ დაგივარდეს. ლოყაზე გისვია შოკოლადი. კაი, მიდი დე, გემრიელად მიირთვი. კაცნი, ჩემი შოკოლადი შენ ახალ.